მართველი გუნდი საქართველოს რეგიონებში მერობის კანდიდატების წარდგენას აგრძელებს. ქართული ოცნება დღეს კანდიდატებს კახელებს აცნობს. პრემიერ-მინისტრმა ახმეტელებს ალექსი ფიცხელაური წარუდგინა. მთავრობის მეთაურმა ფიცხელაურის დამსახურებებზე ისაუბრა და ადგილობრივებს კანდიდატის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. მე ვიცი რომ ახმეტაში ჯერ კიდევ გამოწვევად რჩება გზების პრობლემა, გაზმომარაგების პრობლემა, წყალმომარაგების პრობლემა. ჩვენი დაპირები და ჩვენი გეგმის მიხედვით 2024 წელს ყველა ქალაქში იქნება 24 საათიანი ხარისხიანი წყალმომარაგების სისტემა აწყობილი. ყველა შენობას, ყველა ქუჩას, ყველა პერსონალს ჩაუტარდეთ რეაბილიტაცია, მეტი სკოლები ავაშენოთ, მეტი საბავშვო ბაღები და მეტი სამუშაო ადგილები შევქმნათ. ჩვენ გვჭირდება ძლიერი მერი და ძლიერი საკრებულო. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას აქტიურობისთვის, ხარი დაუჭიროთ კანდიდატს, რომელსაც დარწმუნებული ვარ ალტერნატივა არ ეყოლება. ახმეტაში ის დამაჯერებლად გამოიმარჯვეს პირველივე ტურში, თუმცა აუცილებელია იყოს წარმოდგენილი ძლიერი საკრებულოთით, რომ ყველა ის იდეა, რომელიც მას აქვს, ის პროგრამა, რომელიც განსახორციელებელია, ბოლომდე იქნას მიყვანილი. სოფლის მეურნეობის განვითარება, ეკონომიკური ზრდა, ინვესტიციების მოზიდვა, ფერმერების ხელშეწყობა, განათლება, მშვიდი და სტაბილური გარემო. ეს იმ საკითხთა მცირე ჩამონათვალია, რაზეც ირაკლი ღარიბაშვილმა ყვარლის მერობის კანდიდატის წარდგენისას ისაუბრა. ყვარლის მერობისთვის მმართველი გუნდიდან გივი ზაუტაშვილი იბრძოლებს. პრემიერმა ხელისუფლების მიერ მიღწეულ პროგრესზე და სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მხოლოდ სოფლის მეურნეობაში 7 მილიარდი ჩაიდება, საერთო ჯამში კი პროექტისთვის 20 მილიარდია გათვალისწინებული. შედეგად 1300-ზე მეტი საწარმო დაფინანსდება და 100.000 სამუშაო ადგილი შეიქმნება. მე ვინახე ეს მართულად იყოს სერიოზული პრობლემა 2012 წელს, როცა მოვედი. მაშინ ჩვენმა დამფუძნებელმა ბატონმა ბიზნეუნიშვილმა გამოაცხადა, რომ სოფლის მეურნეობა იქნება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ძალიან ბევრი მილიარდობით ლარი ჩაიდო ამ მიმართულებით. 300-350 მილიონამდე შემოდის ყოველწლიურად მხოლოდ თვლის სახით. გაშენდა 6400 ახალი ჰექტარი ახალი ვენახი. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე. ეს არის სტიმული, ეს ნიშნავს, რომ მოსახლეობას ჯერა. ჩართულები არიან ამ პროგრამების ათვისებაში. მაგრამ კიდევ უფრო უნდა გავზარდოთ ხელმისაწვდომობა. ყვარლის წინაშე დღეს ძალიან ბევრი გამოწვევა, ძალიან ბევრი სირთულე, რომელიც არის დასაძლებელი. ერთის ხრივ მომეცამე საშუალება გავაგრძელო და ასევე მონაწილეობა მივიღო ყვარლში ახალი სიახლეების შემოტანაში. სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურული პროექტები და მეტი სამუშაო ადგილი. ეს ის პრიორიტეტებია, რაზეც ლაგოდეხის მოსახლეობასთან ჯონდო მდივნიშვილმა ისაუბრა. ის ქალაქის მერის პოზიციის დაკავებას უკვე მეორედ შეეცდება. მთავრობის მეთაურმა მდივნიშვილის წარდგენისას ადგილობრივებთან ხელისუფლების მიერ განხორციელებულ პროექტებსა და მიღწევებზე, ასევე სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. არც ერთი ალტერნატიული ძალა არ არსებობს ქვეყანაში, გარდა ქართული ოცნებისა. ოპოზიციური პარტიები ვერც კი ასახელებენ საკუთარ კანდიდატებს. რა მდგომარეობაში არიან? მაგრამ მე აქ არ მოვედი იმის თუ ვილაპარაკოთ ჩვენს ოპონენტებზე, იმიტომ რომ ჩვენი თავი ოპონენტი უნდა იყოს ხალხო, ჩვენი გაჭირვება. გაჭირვება ჩვენი მოსახლეობის რეალური პრობლემები, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს და ამ პრობლემების მოგვარება უნდა იყოს ჩვენი თავი ამოცანა. მე ჩემს გუნდთან ერთად ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის ამორჩევლების მხარდაჭერის შემთხვევაში მზადავარ ავიღო პასუხისგებლობა და შემდეგი 4 წლის განმავლობაში კიდევ ერთად ჩვენ ყველამ ვიზრუნოთ ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებისათვის. იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტი იყოს საუკეთესო ადგილი ცხოვრებისა და დასვენებისათვის. პრემიერ-მინისტრი დღესვე სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების რეინჯერებს შეხვდა. ირაკლი ღარიბაშვილმა და ლევან დავითაშვილმა რეინჯერებს გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადეს და მათი საჭიროებების შესახებ ინფორმაცია პირადად მოისმინეს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ დაცული ტერიტორიების რეინჯერების სახელფასო ანაზღაურება 2012 წლის შემდეგ ეტაპობრივად იზრდებოდა, დღეისთვის კი თითქმის გასამმაგებულია. ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ მთავრობა რეინჯერების სამუშაო პირობების გაუმჯობესებაზე მუდმივად ზრუნავს. იმისთვის, რომ ადგილობრივი მოსახლეობის მდგომარეობა გაუმჯობესდეს, რეალური სიკეთე მიიღოს ჩვენ მოსახლეობამ, მნიშვნელოვანია ქონდეს ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა და სწორედ ამიტომ დავიწყეთ ინტენსიურად ინვესტიციების მოზიდვა, მათ შორის დაცულ ტერიტორიებში. დღესვე პრემიერი მეღვინეებსაც შეხვდა. როგორც შატო ზეგანში ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, მთავრობის გეგმის მიხედვით მომდევნო 10 წლის განმავლობაში ღვინის ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა 1 მილიარდ დოლარს უნდა მიაღწიოს. მთავრობის მეთაურმა შეხვედრაზე მეღვინეობის კუთხით არსებული ვითარება, განვითარების მხრივ დაგეგმილი და განხორციელებული პროექტები მიმოიხილა და დარგის საჭიროებების შესახებ ინფორმაცია პირადად მოისმინა. გაჟღერდა მთავრობის გადაწყვეტილებაც. 2021 წლის რთველის მხარდასაჭერად სუბსიდირების პროგრამა განხორციელდება. შედეგად მოსავლის რეალიზაცია 25000-მდე მევენახე ფერმერი შეძლებს. ჩვენ კონკრეტული ღონისძიებებიც განვიხილეთ დარგთან, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ამ გეგმას მივახციოთ, ასევე ვისაუბრეთ მიმდინარე თვლის საორგანიზაციო საკითხებზე, მათ შორის სახელმწიფოს პოლიტიკაზე, მათ შორის სუბსიდირებაზე, რომელიც წელს გვექნება, რომელიც საჭიროა.
დღის ბოლოს მერობის კანდიდატს მართველი გუნდი თელაველებსაც წარუდგენს. ღონისძიება ზუსტად 8 საათზე დაიწყება. ხოლო კი ქართული ოცნების ლიდერები კახეთში კიდევ 4 კანდიდატს წარადგენენ.